Ჩვენ კოპირაითის რიგით მეორე ნომრის პრეზენტაცია გამომცემლობა დიოგენეში გაიმართა. ჟურნალის შემეცნებითი ხასიათისა და მასში საავტორო უფლებათა დაცვის სახელმწიფო პოლიტიკა, საერთაშორისო პერსპექტივა და საავტორო უფლებათა ასოციაციის საქმიანობა ასახული. ჟურნალში მკითხველი საზოგადოებისათვის ცნობილი პირების სხვადასხვა სახის რუბრიკებს იხილავს. დღეიდან კი ჟურნალს კიდევ ერთი რუბრიკა სტუდენტური კლუბი დაემატება, რომელშიც სხვადასხვა უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტების საავტორო უფლებების შესახებ იმსჯელებენ. Ახლავთ მეორე ნომერი ჩვენი ჟურნალის ასოციაციის ჟურნალის, რომელიც აგრძელებს მუშაობას იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ცნობიერება საავტორო უფლებების შესახებ კიდევ უფრო გაიზარდოს. ჩვენ ამ ჟურნალში დავამატეთ ერთი ახალი რუბრიკა სტუდენტური კლუბი, სადაც შესაძლებლობა მივეცით ახალგაზრდებს, იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს, რომ გამოთქვან პროფესიული მოსაზრება პრობლემატიკის შესახებ. ჩვენ თუ გვინდა რომ რეალურად მივახციოთ საავტორო უფლებების დაცვა, ზოგადად ინტელექტუალური საკუთრების დაცვა, ზუსტად უნდა დაიწყოთ ეს ახალგაზრდა თაობიდანვე. Mentalitatea ce am ocalibrat asta, mi-a făcut un ședec, s-a spus că va se zăbinde. Andrei, tu ești